დახვეწილი გემოვნებით შექმნილ ბრენდს პროფესიონალი გოგოები ხელმძღვანელობენ. როგორ გაჩნდა იდეა და ბრენდის კონცეფცია, რომელმაც უკვე მოიპოვა მომხმარებლის დადებითი განწყობა და შეფასება? ამას თავად ამბიენტეს დამფუძნებლები მოგუყვებიან, მაია გოგეშვილი და ნათია ხუბუა ნარატივით. მაიკო, მოგესალმებით. ნათია, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის და აი დახვეწილი ბრენდისთვის, რომელიც შექმნით. ამბიენტე ხმამაღლა უნდა ვთქვა აუცილებლად, იმიტომ რომ დასამახსოვრებელი სახელიც არის და არაჩვეულებრივი კონტენტი შექმნით, მაიკო. რატომ გადაწყვიტეთ ასეთი ტიპის ბრენდის შექმნა და ეს მოხდა 2021 წელს, როგორც მახსოვს, ხომ ასე? და როგორ გაერთიანდით ამ იდეის გარშემო ნათიასთან ერთად? კი ბატონო, პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისთვის. ჩვენი მაღაზია ამბიენტო უკვე წელიწად ნახევარია, რაც ფუნქციონირებს სავაჭრო ცენტრ City Mall-ში. ეს არის ბრენდი, რომელიც აერთიანებს 8 საერთაშორისო პრემიუმ კლასის ჭურჭელს. ეს ბრენდი დავაფუძნეთ სამა ქალბატონმა, რომელსაც გვაერთიანებდა ერთი იდეა და მიზანი, რომ შეგვექმნა ისეთი სივრცე, სადაც ქართველ, კონკრეტულად ქართველ მომხმარებელზე იქნებოდა გათვლილი გემოვნება. რატომ ქართველ მომხმარებელზე და როგორია ქართული გემოვნება? ძალიან საინტერესოა. ქართველი მომხმარებელი გაგიკვირდებათ, რა არის ძალიან მომთხოვნი, ძალიან გემოვნებენ, გადასარევად ერკვევა ხარისხში, ბრენდებში, ტენდენციებში. ანუ მათი გემოვნების დაკმაყოფილება საკმაოდ რთულია და ამას ძალიან დიდი მუშაობა ჭირდება, გამოცდილება, ფიქრი და ჩვენ ფიქრობ, რომ აი ეს ასე თუ ისე მეტნაკლებად შევწელით. ნათია, სამა გოგომ შექმენით ამბიენტე, ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი თქვა მაიკომ, რომ რა თქმა უნდა დახვეწილი გემოვნება აქვს ქართულ მომხმარებელს, სკრუპულოზურად უნდა იყოს შერჩეული აუცილებლად ყველა ბრენდი. რამდენიმე ბრენდთანაც უკვე თანამშრომლობთ და დარწმუნებული ვარ, გაფართოვდება ბრენდთა სია და ვარ ამ ეტაპზე. ჩვენ წარმოვადგენთ 8 ევროპულ ბრენდს, რომელიც არის საოჯახო აქსესუარები და ასევე ჭურჭელი, ძირითადად ფაიფური და სხვადასხვა სასაჩუქრე ნივთები და რა თქმა უნდა გეგმავთ, რომ კიდევ და კიდევ მეტი ბრენდი შემოვიყვანოთ საქართველოს ბაზარზე. გვაქვს უკვე მონახაზი, რაც იქნება უკვე სამომავლოდ, რასაც გეგმავთ, ვისთანაც ვითანამშრომლებთ. და როგორც აღნიშნეთ, ჩვენი ინტერესები ბავშვობიდან მოდიოდა, ესე რომ ვთქვათ. რა საინტერესოა ზუსტად ამის კითხვა მინდოდა. ანუ ბავშვობიდან იცნობთ ერთმანეთს? ბავშვობიდან არ ვიცნობთ ერთმანეთს, თუმცა როცა გავიცანით, უკვე მივხვდით, რომ ეს ღირებულება იმდენად საერთო ქონდა, რომ ამ მიმართულებით უკვე იდეა, რა თქმა უნდა, ჩანასახშივე იყო, რომ რაღაცა გაგვეკეთებინა ჩვენი საკუთარი და შესაბამისად გვაერთიანებდა ეს მიზანსწრაფვა, ესე რომ ვთქვათ. ნამდვილად მიზანსწრაფვა, რომელიც ძალიან დადებით შედეგად იქცა და ძალიან მომწონს ეს გემოვნებიანი ნარატივი დღეს. ნათია, როგორ მოხდა თქვენი კოლაბორაცია საქმიანი? პირველ რიგში, როდესაც შევხვდით, ანუ სამსახურეობრივად გავიცანით ჩვენ ერთმანეთი. ანუ მუშაობის გამოცდილება აქამდეც გქონდა? კი, რასაკვირველია, გქონია მუშაობის გამოცდილება, ერთობლივი, და უკვე როდესაც დავაგროვეთ გამოცდილება, როდესაც მივხვდით, რომ მზად ვიყავით რეალურად ამ ნაბიჯისთვის, უკვე დავიწყეთ ამ ჩვენი სურვილების ასრულება, ესე რომ ვთქვათ, და ამ მიზნის განხორციელება და გადავედით უკვე აი ნაბიჯებზე, ქმედით ნაბიჯებზე და მივედით იქამდე, რომ შუა პანდემიის დროს გავხსენით. მართლა ეს ძალიან საინტერესოა. კარგად აღნიშნეთ, ძალიან ბევრი სირთულეები იყო, თუმცა ყველაფერი კარგად გადავლახეთ და შესაბამისად ეს კიდევ შედეგი გვაქვს სახეზე და ეს შედეგი კიდევ უფრო გამრავალფეროვნდება. მაიკო, სირთულეები ახსენა ნათიამ, ძალიან მნიშვნელოვანია პანდემიის დროს რომ გახსენეთ. იდეაც ცოტა ადრე დაგებადათ, თუმცა სრულყოფა მოახერხეთ სწორედ პანდემიის დროს და ეს ბევრი წინაღობა გადალახეთ შედეგისთვის. როგორი იყო მოლაპარაკება ბრენდებთან და რამდენად მნიშვნელოვანი ბრენდები გვხვდება ამბიენტეში? ამაზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება და პირველადი ინვესტიციაც რომ გაგვიმხილოთ, რამდენი ლარით დავიწყეთ ბიზნესი? ეს სამოტივაციო წყაროა. ზოგადად პრემიუმ კლასზე როცა საუბრობთ, რა თქმა უნდა, ითხოვს გარკვეულ ტიპის სახის ბიუჯეტს და ფინანსებას და ჩვენ თანადამფუძნებელთან ერთად, რომელსაც ევგენიასთან ერთად, ეს რაღაცნაირად მოვახერხეთ. რაც შეეხება უშუალოდ ბრენდებს, გამოცდილები და გამომდინარე ჩვენ ძალიან ბევრ საერთაშორისო გამოფენაზე გვიწევდა, წასვლა, დათვარიელება და შესაბამისად ეს დალექილი გქონდა, რა ტიპის კონცეფცია გვინდოდა რომ შეგვემუშავებინა. რეალურად ჩვენ გვინდოდა ისეთი სივრცე შეგვექმნა, სადაც ქართულ მომხმარებელს შესაძლებლობა ექნება, რომ არა მარტო სადღესასწაულო ჭურჭელი შეიძინოს, არამედ ყოველდღიური მომხმარების ნივთები, სასაჩუქრე ვერსიები. ეს ყველაფერი ერთ სივრცეში რო იყოს წარმოდგენილი და რასთავარია მორგებული იყოს
ასეთ ისე ყველა სახის ბიუჯეტს. აი როგორია საფასო პოლიტიკა? საფასო პოლიტიკა დაახლოებით 30 ლარიდან ადის ზევით და ახლა გემოვნების მიხედვით უკვე შეგიძლიათ რომ შეარჩიოთ მამაკაცისთვის, ქალბატონისთვის, უბრალოდ ახალგაზრდა გოგონასთვის ნებისმიერი სახის საჩუქარი. სათქდება ამბიენტე. ამბიენტე უკვე წელიწადნახევარია სითიმოლში ოპერირებს და რა თქმა უნდა ჩვენი სამომავლო გეგმა ერთ-ერთი არის ის რომ გარდა იმისა რომ გავაფართოვოთ ასორტიმენტი ну, кселис кафартовдес. Найко, ახალი წლისთვის როგორ ემზადებით? ბევრი სიურპრიზია საჭირო ახალ წელს. საკუთრებულად ემზადებით ახალი წლისთვის. გარდა იმისა, რომ ჩვენთან წარმოდგენილია საახალწო ჭურჭელი აქსესუარები, ამასთან ერთად ჩვენ ვცდილობთ, რომ მომხმარებელთან ახლო კონტაქტი ქონდეს და ამიტომაც გეგმავთ მასტერკლასებს. არა მარტო ესე მშალად, აი როგორ გავშალოთ სუფრა, არამედ აი უფრო სიმხუდროვე როგორ შევქნათ ეს ოჯახური ტრადიცია ყოველას ძალიან მოგწონს. Да, ზუსტად ამაზე გვექნება გასმული ხაზი, როგორ შეგვნოთ სიყვაძე სიმყუდროვე. ასევე გვეყოლება ასტრობლოგერი ანიანთაძე მაილუნასთორიდან წარმოადგენი, რომელიც აი რიტუალებსაც გაუსვევს ხაზს, როგორ უნდა გაკეთდეს ეს ყველაფერი, რომ აი ჯადოსნური ახალი წელი იყოს. საიდან მოგივიდათ ეს კრეატივი, ნათია, ძალიან საინტერესო, კრეატივი როგორ იქნება ამბიენტეში და როგორია დაინტერესებულთა რაოდენობა უკვე. ანუ რეალურად გამოცდილებიდან მოდის რასაკვირველია ყველაფერი და რაც შეეხება მასტერკლასებს იმის მიუხედავად, რომ ჩვენ ყველანაირ ინფორმაციას ვაწვით მომხმარებელს, რასაც შეიძლება თქვათ დანიშნულების ფუნქციონალურად როგორ გამოიყენოს, ძალიან მნიშვნელოვანია წარმოვადგენინოთ პრაქტიკაში როგორ გამოიყენებს. და მასტერკლასები ხელს გვიწყობს, რომ უფრო კარგად ჩვენ მომხმარებლებს ავუხსნათ ესა თუ ის ნივთი როგორ გამოიყენონ პრაქტიკაში. ყოფილა ეგეთი შემთხვევები, რომ საერთოდ არ უფიქრია მაგალითად ჩვენს მომხმარებლებს ებელს რომ რაღაცა ნივთი გამოეყენებინა მაგალითად ჯამი ლარნაკად. აი ამ რაღაცა რჩევებს პრაქტიკულს ვაძლევთ. კრეატივს იმიტომ გაუსვი ხაზი აქ ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო. და რა შეეხება ეხა ჩანიშნულ ღონისძიება, საიდან წამოვიდა ამის ინსპირაცია? თუ დაკვირვები ხართ საახალწლო ჭურჭელს ყოველთვის აქვს აი ზღაპრის გმირები, არის მოხატული ზღაპრის გმირებით, არის დათუნიები, კანდიდები. რაც აი ჯადოსნურ ახალწელს რა ცხნის. ამიტომაც ამის გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ახალ წელს ერთხელ წელიწადში ერთხელ გამოვიყენოთ სწორედ ასეთი ჭურჭელი, რომ აი როგორც მოზრდილებისთვის ძალიან დიდ სიმყუდროვეს ქნის, ასევე ბავშვების ქვესტომიერშიც ილექება, რომ არის ეს ჯადოსნური დღესასწაულია და განსაკუთრებულად ემზადება მთელი ოჯახი. როგორც ხედავ ჯადოსნობებით ძალიან ბერჯელ გაგვანებივრებთ. მე ვხედავ ამ კრეატიულ საწყისებს და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ძლიერი გუნდი, რომელსაც აერთიანებთ თქვენ სამი გოგონა, კიდევ ერთი თანადამფუძნებელი არ გვავიწყდება ცხადია და მასაც ველოდებით ხალხისთვის სტუდიაში მოვიკითხავთ ჯერჯერობით აქედან, რა არის ის მთავარი ღერძი დავარქვათ ესე, აი კონკურენტული უპირატესობა დამფუძნებლების მხრიდან საინტერესო ამის აღქმა საწყისშივე. რა თქმა უნდა, კონკურენცია დიდია, ვიცით დღეს ბაზარზე, არა მხოლოდ ქართული ბაზრის მიხედვით, არამედ მთელი მსოფლიო ბაზრის მიხედვით. ეს ის დახვეწილი ბრენდია, რომელიც განსაკუთრებულ ნიშას ატარებს. მე მინდა სწორედ დამფუძნებლებისგან გავიგო, რა არის ის განსაკუთრებულობა ამბიენტეში. მთავარი ჩვენი ნიშა არის, როგორც მაიკომ აღნიშნა, რომ ქართულ მომხმარებელზე არის აგებული ყველაფერი. როგორც უკვე აღნიშნეთ, ის არის ძალიან მომთხოვნი, ძალიან გემოვნებიანი, ძალიან კარგად ერკვევა ტენდენციებში, ტრენდებში. ბევრმა იცის ბრენდების შესახებ, რასაკვირველია, იციან სოფლიო სხვადასხვა ქვეყნებში, სად რა რისი შესაძლებლობა აქვს და შესაძლებელია შესყიდვა მისი. ამიტომაც პირველი უმთავრესი ჩვენი მამოძრავებელი მიზანი არის, რომ იყოს საგულდაგულოდ შერჩეული ყველა კოლექცია და ყველა ბრენდი, რომელიც მოეწონება მხოლოდ და მხოლოდ ქართველ მომხმარებელს და ასევე ძალიან აღსანიშნავია სელექცია თვითონ მაღაზიის, რადგანაც ყველა სახის ბიუჯეტზე გვაქვს გათვლილი. გვინდა რომ თვითონ ეს ლამაზად მირთმევის კულტურა იყოს ძალიან მაღალ დონეზე და ამიტომაც დაბალ ბიუჯეტიან ესე ვთქვათ სეგმენტსაც შეეძლოს, რომ ეს ყველაფერი შეძლოს და თავისუფლება მიცეს, რომ ყოველდღიურად ისიამოვნოს ამბიენტში, გაერთიანდეს ყველა სიხარულით და სიყვარულით, რა თქმა უნდა, იმ დახვეწილ გარემოში, რომელსაც გოგოები გვთავაზობენ. მაიკო, საინტერესოა, შენთვის რა არის ამბიენტე?
თავარი ღერძი გარდა იმისა რომ აი ეს რასაც დათია მისაუბრა ეს სელექცია მომხმარებლის გემოვნება ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ ღერძი მამოძრავებელი მაინც არის გუნდი ჩვენ გაგვიმართლა და ისეთი გუნდი ჩამოვაყალიბეთ ახალგაზრდა თანამშრომლებზე საუბრობთ რომელიც სტუდენტები არიან და ძალიან კმაყოფილი ვარ ჩვენი გუნდით იმიტომ რომ გარდა იმისა რომ არიან ძალიან შრომისმოყვარე და ერთგული ამ საქმიანობის ყველაფერთან ერთად არიან ძალიან გულწრფელები და ეს გულწრფელობა ამარტივებს ურთიერთობას როგორც ჩვენთან დამფუძნებლებთან ასევე მომხმარებლებთან იმიტომ რომ მომხმარებლებთან ეს გულწრფელობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ხშირად არის რომ მოდის მომხმარებელი და ყოყმანობს არ იცის რა ადრესაც რა საჩუქარი გაუკეთოს და ამ ჩვენი გულწრფელობით ჩვენ ბიზნესს ვაძლევთ გოგონებს რომ პირიქით მათი შეხედულება მათი აზრი ყველაფერში გადმოსცენ ამის ეს ასე ვთქვათ ერთ-ერთი მამოძრავებელი არის რომ კითხები დაასვან თუ იცენ ადრესატის გემოვნება ან ტრენდი ან რაღაცა კონკრეტული ყველა სფეროში ჭირს ადამიანური რესურსი თქვენ როგორ შექმნით გუნდი ხო გუნდზე გაამახვილეთ ყურადღება ძალიან მნიშვნელოვანია როგორც უკვე აღნიშნეთ ძალიან სკრუპულოზური საქმეა თქვენი საქმე რომელსაც ხელი მოკიდეთ სწორედ იმ დახვეწილობის გათვალისწინებით რომელიც ხდება უკვე ამბიენტეში გუნდის შექმნის პრინციპები როგორ არჩევთ თანამშრომლებს გულწრფელობა ეს ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა რომელიც საწყისშივე უნდა შეემჩნიო თუმცა ტრენინგები თუ გაატარეთ უკვე ადგილზე იმიტომ რომ სწორედ ის ადამიანური რესურსი რომელიც პროფესიონალიზმს ითვალისწინებს ყველა სფეროში გვაკლია ჩვენ ამაზე ნარატივით არაერთხელ გვისაუბრია საინტერესო თქვენ სფეროში რა ხდება ამ კუთხით ანალოგიურად როგორც ყველგან ჩვენთანაც არის რა თქმა უნდა საკადრო დეფიციტი და ძალიან რთულია სწორად შეარჩიო კადრი რომელსაც თქვათ უნდა მუშაობა ჩვენ მართლაც გაგვიმართლა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში შევეცადეთ და მართლაც შევკრიბეთ ისეთი გუნდი რომელსაც უნდა მუშაობა არის გულწრფელი და შემდეგ აი ამ გულწრფელობიდან უკვე დაშენდა ის ურთიერთობა რომ პატივისცემა გვაქვს ერთმანეთის მიმართ ვატარებთ არაერთ ტრენინგს მაგრამ აი არ ვუკარგავთ იმ ბუნებრიობას რომ იყვნენ ასე ვთქვათ მომხმარებელთან ძალიან უშუალოები აი ეს უშუალობა ერთ-ერთი ასე ვთქვათ ასე ვთქვათ ხასიათი რაც ჩვენ არ გვინდა რომ ამ გოგონებს წავართვათ დარწმუნებული ვარ ასე იქნება და კიდევ უფრო გაძლიერდება თქვენი გუნდი და გაიზრდება გაფართოვებასთან ერთად იმიტომ რომ ამბიენტე ბევრ ადგილას უნდა ხდებოდეს ხომ ასე საერთაშორისო მასშტაბებზე რას ფიქრობთ მაიკო ზოგადად საერთაშორისო კუთხით ჩვენ რა თქმა უნდა გამომდინარე იქიდან რომ ფიქრობთ ასორტიმენტის გაზრდასაც ეხლა უკვე მომავალი წელი გაწერილია რომელ გამოფენაზე რა ბრენდებს უნდა შევხვდეთ უკვე გვაქვს მონახაზი ვო წინასწარვეტ ავანონსებთ რა თქმა უნდა ბიზნეს ინტერესებიდან გამომდინარე ბევრი ბრენდი დაემატება კიდევ ემპენტეს ძალიან საინტერესო ბრენდები დაემარტება ამას აუცილებლად კპირდება თავი დაპირება მივიღეთ ხეთქი ხომ ასე ნათიაც კპირდება სწორედ ამ საინტერესო ბრენდები გვაქვს უკვე რა თქმა უნდა კი ბატონო, თუმცა ჯერჯერობით რა თქმა უნდა სიურპრიზად ვტოვებთ და შემდეგ ვიკრიბებით ნარატივში არაერთხელ იმისთვის, რომ სხვადასხვა გამარჯვების ნაბიჯი განვიხილოთ. კიდევ ერთხელ აღნიშნოთ რა ღონისძიება და როდის გველოდება ეს არაჩვეულებრივი ტრენინგი, დახვეწილობის ტრენინგი დავარქვათ ასე მომხმარებლებს, რომლებიც უკვე შეყვარებულები ვართ ამბიენტეზე. დეკემბერში ვაპირებთ ჩავნიშნოთ ეს ღონისძიება, რომელსაც ჯადოსნური ამბიენტე გვინდათ დავარქვათ. იმახსოვრებთ. ძალიან კარგი სივრცე გვინდა შევქნათ. დავხვდეთ ჩვენს მომხმარებლებს ძალიან მომზადებულები და რაც მთავარია მივცეთ ის პრაქტიკული რჩევები რომლებსაც ისინი თავიანთ სახლებში გამოიყენებენ და თვითონაც შექმნიან თავიანთ ოჯახში აი ამ სიმყუდროვეს და ყველანი შეხვდებიან ბედნიერები ამ ჩვენ უბწინვალეს შობა ახალ წელს ნათია გერმანული ბრენდები გვხვდება ამბიენტეში ძირითადად გარის გერმანული ბრენდები დაგვეხმარა ნათიას პირველადი პროფესიული არჩევანი ხომ ასე გერმანული ახლა როდესაც გერმანიაში ვცხოვრობდი მომიწია ერთ-ერთ ძალიან ცნობილ ბრენდთან მუშაობა და ვიყავი აღფრთოვანებული მათი ხარისხით, მათი ცხოვრების სტილით, მათი პროდუქციით, ყველაფრით და ვაგროვებდი ვაგზავნიდი საქართველოში აი ამ ნივთებს და სწორედ როდესაც უკვე მიზნის განხორციელებაზე წავიდა საუბარი, ეს ის პირველი ბრენდი იყო, რომლის შემოტანაც ჩვენ შევძელი და ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ამ ეტაპზე ოფიციალური წარმომადგენლები ვართ ამ ბრენდის. ძალიან კიდევ ბევრი ბრენდის ოფიციალური წარმომადგენლები გახდებით, მათ შორის გერმანიიდან, როგორც მივხვდით. ბევრი ძირითადად არის გერმანიიდან. მივიღეთ მაინც ინფორმაცია. შეძლების და გვარად ცხადია. მაიკო, თავად როგორ გეხმარება პირველადი პროფესიული არჩევანი, რომელიც რას გულისხმობს?
Sogadat Metznatias, Skausat, Tarpneli, Dependenti, Magram, Ugur, Magistratura, Magdam, Torebuli, Business, Martulebita, Esat, Kmaunda, Dame, Marta, Gada, Misterum, Ganet Levasaita, Ratmaunda, Isamishal, Praktika, Chunam, Business, Shukazan, Didihani, Rasmon, Mokwatz, Obtunatia, Trutmet, Elia, Miatit, Elza, Deda, Shesabamisat, Escola Peri, Ertiano Bashes, Quat, Dagumara, Romes, Twenty Mizanika, Horcele. The trends, Alien, Gaguhar, that going in business can Horcele, but it did him. Who am Gabber Jubas, well, David. Და ამბიენტეს დახვეწილ სივრცეში. Ძალიან მნიშვნელოვანია გაფართოების გეგმები, რომელიც უკვე აღნიშნეთ. Რა არის ის სამომავლო გეგმა, რომელიც უნდა დაგვიტოვოთ, მაიკო, ნათია, ნარატივში, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ რამდენიმე ხანში. Სამომავლო გეგმა პირველ რიგში აი ხა ეს რაც მოკლე პერიოდში გვექნება ეს მასტერკლასები ჩვენ ძალიან გვინდა რომ მომხმარებელს არა მარტო პროდუქციის შეთავაზებაში დავეხმაროთ ალბათ აი როგორც ცხოვრების სტილი lifestyle ხო აი ამის შეთავაზება გვინდა და ვფიქრობ რომ აი ეს არის ჩვენი მიზანი რომ აი ეს დავნერგოთ ჩვენს მაღაზიაში როგორც ეს სად იქნება დაახლოებით 5 წელიწადში ამბიენტე გვაქვს მონახაზი სადაც 5 წელიწად მომავალი წლების გვაქვს ყოველ შემთხვევაში სიურპრიზად დავტოვებთ ამასაც თუმცა აქტიურად ვმუშაობთ ამაზე რომ ყველამ აბსოლუტურად ყველმა საქართველოს ყველა მოსახლემ შეძლოს რომ ისარგებლოს ჩვენი სერვისით მიიღოს ჩვენგან კარგი რჩევები და რა თქმა უნდა საკვირველია მაღალი ხარისხის პროდუქცია და ისე ამოვნოს ამ ყველაფრით ერთიანდებით ამბიენტეს მყუდრო ოჯახში დავარქვათ ასე აი უცბად სლოგანიც გაჩნდა ქალების ნარატივში დიდი მადლობა მობრძანებისთვის მაია გოგიაშვილი ნათია ხუბუა ამბიენტეს თანადამფუძნებლები სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი მამოტივირებელი ნარატივი ძალიან დიდი წარმატება მინდა უსურვო საწყისში სულ რაღაც წელიწად ნახევარია ბრენდი არსებობს და უკვე უამრავი მომხმარებლის სიყვარული მოიპოვა და კიდე უამრავს მოიპოვებს ცხადია იმ არაჩვეულებრივი კრეატივით რომელიც დაგვიტოვეს დღეს